საქალაქო სასამართლოში ნაციონალური მოძრაობის წევრის ლევან ხაბეიშვილის საქმე განიხილეს. საუბარია საკრებულოში მომხდარი ინციდენტზე. მხარეები მტკიცებულებების დასაშვებობაზე იმსჯელებენ. Საქმე ეხება 2020 წელს თბილისის საკრებულოში ლევან ხაბეიშვილისა და ირაკლი ზარქოვას შორის მომხდარ ფიზიკურ დაპირისპირებას. ეს არის სადამსჯელო ღონისძიება ჩემს წინააღმდეგ, რომელიც ცხადია ჩემი საქმიანობიდან გამომდინარეობს, მაგრამ აქედანვე მინდა მოუწოდო ირაკლი ზარქოვას მისავე ენაზე. ირაკლი ჯიგარო, არ მიცემი ხარ, არც გვერდები მიტკეინებინა, არ გამილახი ხარ ნამდვილად, ამიტომ მობრძანდი ახლა ამ რუსულ სასამართლოში და თავად მოუყევი მოსამართლოს, რომ ის რაც დაწერა იყო ბოდვა და ტყუილი. Ის რომ ამით ეხა თქვენ რაიმე აღკვეთი უნდა შეუპარდოთ ლევან ხაბეიშვილს, არის სიგიჟე და შესაბამისად ამ საქმიდან მინდა გითხრათ, რომ არაფერი არ გამოვა. რეალური მოძალადების მიმართ საქმე არის შეწყვეტილი სისხლის სამართლებრივი დევნა და დაზარალებულის ნაცვლად დღეს ლევან ხაბეიშვილი აღმოჩნდა ბრალდებულის სავარძელზე. Სახელმწიფო მას ედავება, რომ მან განახორციელა ძალადობა, ყველაფერი პირიქით არის შეტრიალებული. ხაზგასასმელია ის გარემოება, რომ ამ საქმეში თითქოს დაზარალებული არის ირაკლი ზარქოვა, რომელსაც გაახსენდა, რომ მიიღო დაზიანებები და განიცადა ძალიან მძიმე ტკივილი ლევანისგან შემთხვევიდან რამოდენიმე დღის შემდგომ, როდესაც სავარაუდოდ მიღებული იქნა პოლიტიკური გადაწყვეტილება და დაიწყეს სისხლის სამართლის საქმის შეკერვა. Tu დამარცხდებით უკრაინაში ვლადიმერ პუტინი მიუბრუნდება საქართველოს და აიღებს კონტროლს მასზე, მიუბრუნდება მოლდოვას და დაამყარებს კონტროლს, აცხადებს ნატოს სამიტის ყოფილი მრჩეველი ეველინ ფრასკი. Ვერ ვიტან სიტყვებს რუსეთის პროვოცირება. რუსეთმა აირჩია ეს ომი, რუსეთმა აირჩია უდანაშაულო უკრაინელების დახოცვა. ამიტომ პროვოკატორები ნამდვილად ისინი არიან. არსებობს კითხვა ესკალაციაზე. დიახ, ეს სიტყვა უფრო მომწონს. ჩვენ არ გვინდა ესკალაცია. ჩვენ არ გვინდა რამე ისეთი გავაკეთოთ, რომ ამ ქმედებებმა რუსეთის მხრიდან ესკალაცია გამოიწვიოს. ამის მიუხედავად, ჩვენ ესკალაციის იმდენად არ უნდა გვეშინოდეს, რომ ამოვრიცხოთ ისეთი ქმედებები, რითაც უკრაინას რეალურად დავეხმარებით. Თუ უკრაინაში დაუმარცხდებით, თუ უკრაინა წააგებს პუტინი, თუ სხვა რამის გასაკეთებლად საკმარისი ძალა ექნება, ის შემოუბრუნდება საქართველოს და აიღებს მას. დაამყარებს მასზე კონტროლს. შემოუბრუნდება და აიღებს მოლდოვას. დაამყარებს კონტროლს მასზე. შემდეგ ის ნატოს გამოიწვევს. ეცდება ნატოს დაშლას და გამოიწვევს ჩვენს დემოკრატიას. ის არ გაჩერდება, თუ უკრაინაში არ იქნება შეჩერებული. საქართველოში 28 მარტიდან ღია სივრცეში პირბადის ტარება სავალდებულო აღარ იქნება. უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით ორშაბათიდან 28 მარტიდან კორონავირუსის გავრცელების წინააღმდეგ დაწესებული შეზღუდვების ნაწილი უქმდება. ამის შესახებ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოსთან არსებული ოპერაციული შტაბის უფროსმა გიორგი ღიბრაძემ ბრიფინგზე განაცხადა. ამასთან მისივე თქმით, დახურულ სივრცეში პირბადის ტარება კვლავაც სავალდებულო იქნება. 28 მარტიდან უქმდება პირბადის ტარების ვალდებულება ღია სივრცეში და ის მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათს შეინარჩუნებს. საზოგადოებრივ ტრანსპორტში და დახურულ სივრცეებში პირბადის ტარების ვალდებულება ამ ეტაპზე შენარჩუნებული იქნება. უქმდება რაოდენობრივი შეზღუდვა როგორც საზოგადოებრივი კვების ობიექტებზე, ასევე სპორტულ, სახელოვნებო თუ სხვა სახის ღონისძიებებზე, მათ შორის სოციალურზე. ეგრეთ წოდებულ დისტანციურზე მყოფი თანამშრომლები დაუბრუნდებიან თავიანთ სამუშაო ადგილებს. უქმდება თვითიზოლაციის ვალდებულება საქართველოს იმ მოქალაქეებისთვის, რომლებიც ქვეყანაში ბრუნდებიან PCR ტესტის გარეშე. შენარჩუნდება ვაქცინაციაზე დაწესებული წახალისების პროგრამა და რომ შევაჯამოთ, პრაქტიკულად ყველა შეზღუდვა და რეგულაცია გარდა დახურულ სივრცეში და საზოგადოებრივ ტრანსპორტში პირბადის ტარების ვალდებულებისა ამ ეტაპზე უქმდება. დადებითი ტენდენციიდან გამომდინარე, პანდემია დასასრულს უახლოვდება. მოხსენით, უკვე დღეს გარე სივრცეებში პირბადე ორშაბათიდან აღარ იქნება ამის საჭიროება. ასევე ყველა ის შეზღუდვები, რაც პანდემიასთან არ იყო დაკავშირებული და რაც შეზღუდვები იყო, დარჩა მხოლოდ რამოდენიმე შეზღუდვა შიდა სივრცეებში პირბადის გამოყენება და ასევე საზღვარზე შემოსვლისას უცხო მოქალაქეებისთვის და კიდე რამოდენიმე სხვა. ასევე მნიშვნელოვანია პანდემიის დასასრულისკენ მივდივართ, მეთქი რო ახსენე რა დასასრულიო.
comentarii iqo dasasrulisken miudivar tnamdvilat imitoro hospitalizatsiebi ari mnishnvelnoa chemtsirebuli qoveldghiuri infitsirebis shemtkhovebi 8-ze naklebia uke hospitalshi vins kurnalobs dges aseve sikvdilianobas khedavt ro zalyan shemtsirebulia bolo ertslis manzilze qolas dabali machvenebeli iqo 7 shemtkhova tsina dghebshi 8 da 10-amde Akhidan gamomdinare, qvela es dadebiti trendi sheguidzlia aghnishnot tavdaqerebulat da pozitivurat shevkhedot qvelapers. Aseve mnishnelovania rom am kvirashi ukve gvekneba COVID-is samkurnalo preparati, es aris specialuri preparati romelits aris Pfizer-is shekhneli Paxlovid-i. Sul აქვს სოფლიოს რამოდენიმე ქვეყანას და ძალიან მიხარია რომ ერთ-ერთი ჩვენი ქვეყანა იქნება და ყველა პოტენციურად ვინ შეიძლება დამძიმდეს ინფიცირების შემთხვევაში და ქრონიკული დაავადებები ახლავს და ყველა მათ დაურიგებთ უფასო და მედიკამენტებს და ისინი იმკურნალებენ ინფიცირებიდან პირველი 5 დღის განმავლობაში აუცილებელი ამ მედიკამენტების მიღება. Ახალი ვაქცინები გვექნება უკვე მიმდინარე კვირაში. Რაც შეეხება ძველ ნაშთებს, ეს ძველი ნაშთია ნაჩუქარით, თანხებს თუ მეკითხებით ფინანსურად არაფერი არ გვიზარალია, სამწუხაროდ სრულად ვერ ავითვისეთ და რამოდენიმე 1000 ვაქცინა დაგვჭირდა. Ეს სიტუაცია ქვეყანაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ დასტაბილურდა. Ანუ ყველა მაჩვენებელი, რაც ეპიდემიისთვის არის დამახასიათებელი, ახალი შემთხვევების რაოდენობა ბოლო ერთი კვირის განმავლობაში 100.000 მოსახლეზე, ბოლო ორი კვირის განმავლობაში დადებითობის მაჩვენებელი 5% არის ჩამოცილებული. Უკვე დინამიკა კი არ არის, არამედ პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ სიტუაცია სტაბილიზირდება. Magram, kide ertkhel khas usav rom aman ar unda gagvatamamos, imetoro jerjerobit globalurat khakhali shemtkhovebis raodenoba milionze zemot 1.600.000 iqo dges rcheba. Gansakutrebit seriozuli epidapetkebebia chinetis samkhret regionebshi, aseve mogesnevat Hongkongshi, zalyan magalia khakhali shemtkhovebis raodenoba samkhret Koreashi, aseve Evropis rik kveqnebshi. Magram, iksadac atsris machvenebeli gvaqs aris magali, ik ratkma unda shemtkhovebi aris, magram hospitalizatsia da sikvilianoba ar imateps. Ai amashi aris gansqvaoba. Amiton dges sabjom miigo mishlovani gadaqvetilebebi, radgan stabiluroba aris am tvalsazrisit, moixsna valdebuleba qolaze ert-erti mishlovani iaraqis, anu პირბადის არების ვალდებულებისა ხასუსვა ვალდებულებისა გარე სივრცეებში ის რჩება ყველგან სავალდებულოდ დახურულ სივრცეებში მხედველობაში მაქვს მე რომ მეტროში ტრანსპორტში ყველგან ოფისებში დახურულ სივრცეებში ჩვენ პირბადე უჯერჯერობით უნდა ვატაროთ care სივრცეებში, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მოიხსნათ, არავინ მაღაზია არ დაგაჯარიმებთ, თუ თქვათ, არ გეკეთებათ, მაგრამ დაავადებათა კონტროლის ცენტრის და ჩემი პირადი რჩევა გახლავთ, რომ იქ სადაც იკრიბება გარე სივრცეში, ადამიანთა გარკვეული რაოდენობა 5-10 საუბრობთ და ასე შემდეგ მეგობრები, სასურველია რომ გაიკეთოთ ხოლმე პერიოდულად პირბადე ამ დროს, როცა რამოდენიმე ადამიანი იკრიბება. ხას უსვავ, რომ ეს არ არის ვალდებულება, არავინ თქვენ ამაზე არ დაგაჯარიმებთ და არ დაგჯდით, მაგრამ სუფთა ჩემი საექიმო რჩევა იქნება, რომ ჯერჯერობით მაინც ვფრთხილდეთ და ვიყოთ ფრთხილად. რამე თუ ომიკრონი და ზოგადად კორონავირუსი საკმაოდ ვერაგი ვირუსი აღმოჩნდა, ისეთ სიურპრიზებს უმზადებს კაცობრიობას, რომელიც წინასწარ მისი განჭრეტა არ არის ადვილი. Მოგესწრებათ, ეხლა ძალიან ბევრ ქვეყანაში უკვე დაიწყო ცირკულირება ახალმა ჰიბრიდულმა შტამმა, რომელსაც ეძახიან შემოკლებით დელტა კრონს, დელტა მიკრონი, ან როგორც გნებავთ ისე უწოდოთ, ეს არის ჰიბრიდი დელტასი და ომიკრონის და არის ჯერჯერობით ერთეული, ათეული შემთხვევები 30 საფრანგეთში, ვთქვათ ბრიტანეთში,
Oți da se da se șemdec, magram albat și să-ți le beliero e zgavțel des. Rusătis ale bi Ucraina și summit ri s-a abdolom, asta le bi s-a dat sursatis maragheps ploben analogiurim tgomare obasat, otan dacă și rebit romlișev se basat sau ocupația țale bi s-a automobilul abzebit ca de zidbit acorțiele benami și s-a hep informație ucrainii și iar a rebulit țale bi scenști abia urțelebs. Gești abis mănățeme bit ca solid, regamis ganolubă și ucrainii stale mămătine am de ghisești cu timpinaui, exiu pilotul s-a prenia. Aparatul de orivert, prieteni, ce am uactis, ce am uctebuli rachete, bisraude, nu bazust, deba, canet cu rebulie, tot cum eti tankia se vesua, ceaușan tehnica. Sami sa artilerii, sistema Mariupolis, tanțele, mase, vega, canet cu res, rusete sa patrulo, catarha, amasan, ucrainis, genști, abia gnișnaustrom, polutre rameșim, tris aviația, ucro activ, urat mokmetepta. Ucrainul im haris, snobit, polutre rameșim, tris alebis, iradișim, atin lobis, tanak, armada, hoebit, samasia, damiani și atina. Zaporojie solkši rusetis dalebma ceckli gausne sa evakuatsio, autobusebs romlebitats baushebi humanitaru liderebnebit gadaqavdat. Arian dashavebulebi informatsias amis shesakheb ukrainuli media Zaporojie saolko administratsiis khelmzvanelze Aleksandr Starukset daghrdnobit avrtselebs zalian rtuli iqo shetakebis khazis gadaqveta radgan ceckli ar tsqdeboda vimedonebs chven shevzlebt adamianebis gaqvanas da mat normalur satsqovrebel pirobebshi dabrunebas. Dges rtuli dghia klavitanjebian baushebi 4 Bașii gătăcanilea s-au avut opoziții sami bașii de șaudă, Ologovskis raion și găxnele tezclișe de gat. Ojachi Mariupoli din mediul de tavis gădercenast stilobne nerti bașim cine gomare obașia. Esm chetze bii bașii obțin omzgana grizoben. Mat ola perze moțat pasuchis că batuiteul bașii de tuiteul si tezclize ambos taruki. Ucrainis jare bii samchetis dajgu pe bismet taurobis tinobit. Rusma samchetroib mat de saclebul punct. Malinovkaši ceckli gauksnes or automobilis mšudobiani mtschovreblebit romlebit humanitaru liderebnit droebit okupirebuli teritoriidan tavis daghcebas tsdilobnen dashavebulia ori bavshi aseve sami kali da erti katsi. Zalian rtuli iqo shetakebis khazis gadakveta radgan ceckli ar tsqdeboda. Imedovneb chven shevzlebt adamianebis gaqvanas da mat normalur satskhovrebel pirobebshi dabrunebas. Dges rtuli dghia klavitanjebian bavshebi. 4 bavshi gadaqvanelia saavadmqoposhi. 3 bavshi dashavda Pologovsk რაიონში გახსნელი ცეცხლის შედეგად ოჯახი მარიუპოლიდან მიდიოდა თავის გადარჩენას ცდილობდნენ. ერთი ბავშვი მძიმე მდგომარეობაშია. ეს მხეცები ბავშვებთან ომს განაგრძობენ. მათ ყველაფერზე მოუწევთ პასუხისგება თითოეულ ბავშვზე, თითოეულ სიცოცხლეზე. Rusulma sa ocupatio jarebma Donetskis da Luganskis regionebis droebit okupirebuli teritoriebidan Rusetis Federatsiis teritoriaze 2389 bavshi ukanonot gadaiqvanes amis shesakheb Ukrainis sagareo sakmeta saministro itqobineba. Migebuli informatsiit 19 marts Rusulma sa ocupatio jarebma Rusetis Federatsiis teritoriaze ukanonot gadaiqvanes 2389 bavshi romlebits Donetskis da Luganskis regionebis droebit okupirebul rayonebshi imqopebodnen. Agresori sakhmtsipos teritori Riazem și dobiani მოსახლეობის კერძოდ კი ბავშვების იძულებით გადაყვანას გადაცების ნიშნები აქვს. Ასეთი ქმედებები არის საერთაშორისო სამართლის, კერძოდ კი საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის უხეში დარღვევა. Სახლების ნგრევითა და მშობლების მკვლელობით რუსეთის ფედერაცია უკრაინელ ბავშვებს მშობლის მზრუნველობას ართმევს და მათ სიცოცხლეს რუსეთის ტერიტორიაზე საფრთხის წინაშე აყენებს. ნათქვამია უკრაინის საგარეო უწყების ინფორმაციაში. უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრო საერთაშორისო თანამეგობრობას და უყოვნებლივ რეაგირებისკენ მოუწოდა. Ola ხედავს რომ ქვეყანას თავად ხალხი იცავს, ეს არა ერთადერთი, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი საგანძურია, რომელიც გვაქვს. Ეს არის ჩვენი რკინის გუმბათი და ჩვენი ნამდვილი თავდაცვითი ალიანსი. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ევროპის მაუწყებელთა კავშირთან ექსკლუზიურ ინტერვიუში განაცხადა. ზელენსკის თქმით, უკრაინაში მთავრობა და ხალხი ერთიანია. ჩვენ ყველაფერი უკვე გვესმის, ჩვენ არ გვიღებენ ნატოში, იმიტომ რომ ეშინიათ რუსეთის. სულ ეს არის, ჩვენ უნდა დავმშვიდდეთ, ვთქვათ, კარგი. Უსაფრთხოების სხვა გარანტიები არიან ნატოს ქვეყნები, რომლებსაც სურთ გახდნენ უსაფრთხოების გარანტორები, რომლებსაც სამწუხაროდ არ შეუძლიათ უზრუნველყონ ალიანსში ჩვენი 100%-იანი წევრობა. თუმცა მზად არიან გააკეთონ ყველაფერი, რაც ნატოს უნდა გაეკეთებინა იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ალიანსის წევრები ვიქნებოდით. ფიქრობ, ეს ნორმალური კომპრომისია. მე ვუხსნიდი ყველა მომლაპარაკებელ ჯგუფს, როდესაც საუბრობთ ამ ცვლილებებზე, ისინი შეიძლება იყოს ისტორიული. ჩვენ არ სწავლობთ, ჩვენ რეფერენდუმამდე მივართ. ხალხმა უნდა თქვას და პასუხი გაეცეს კომპრომისების ამა თუ იმ ფორმატებზე. ხოლო როგორი იქნებიან ისინი, ეს უკვე უკრაინასა და რუსეთს შორის ჩვენი საუბრისა და გაგების საკითხია. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში მე მზად ვარ წავიდე ყველაფერზე, თუ ჩემი ეს სვლა ხალხთან ერთად იქნება.
Ucraina este de ruse, ceoris compromise, tendea ca și rebița bologa de zvotileba Ucrainii sa covolta o referendum, ca ikneba mihebulie se heba usoptoe bis garantie, psa se vede ombasi se da irimi stroie bit okupirebuli teritorie bisakit hebs, ucrainului medist, novita mișe sa he prezident Volodymyr Zelenski, ucrainii sa zugadoe bruma uțrebeltan interviu și ganat schada. Ჩვენ წაგუყენეს ულტიმატუმი, წაგუყენეს რამდენიმე პუნქტი. ჩვენ შეასრულებთ ამას და შემდეგ ჩვენ დავასრულებთ ომს. ეს არასწორია. Ამას არ საით მიყვართ. ეს საკითხი მხოლოდ მე არ მეხება. ის ეხება იმ ფაქტს, რომ თავრობა და ხალხი ერთიანია. Ამის ულტიმატუმით გაკეთება შეუძლებელია. Ამას ფიზიკურად ვებგზავნთ. Ჩვენ დავკარგეთ ხალხი. Როგორ შეგვიძლია ამის გაკეთება? Ჩვენ ყველა უნდა გავნადგურდეთ. Მაშინ იქნება მათი ულტიმატუმი ავტომატურად შესრულებული. Მაგალითად მოგვეცით ხარკოვი, მარიუპოლი, კიევი. Ვერც ხარკოვის, ვერც მარიუპოლისა და ვერც კიევის მაცხოვრებლები და ვერც პრეზიდენტი ამას ვერ იცავს. Ჩვენ ხედავთ ოკუპირებულ ქალაქებში, მელიტოპოლში, ბერდიანსკში, როდესაც ისინი შედიან, ხალხი არნებდება. Ისინი თავიანთ დროშებს აღმართავენ და ხალხი მათ ხსნის. Მათ ადამიანი მოკლეს, თუმცა ხალხი მაინც ღამით მივიდა და დროშა ჩამოხსნა. Რა გსურთ ყველას განადგურება? Სწორედ ამიტომ ვამბობ, ულტიმატუმის შესრულება მხოლოდ მაშინ შეიძლება, თუ ჩვენ არ ვიარსებებთ.